საიუბილეო მის საქართველოს გამარჯვებული თამთა შედანია მის იუნივერსისათვის მზადებაში გამარჯვების წუთიდან ჩაერთო. მოდელი ამჟამად საღამოს გაბის შერჩევაშია. თამთას ყოველი დღე დატვირთული გრაფიკითაა შევსებული. გოგონა ინგლისურსა და მეტყოლებაში ემზადება და ფორმის შენარჩუნებაზე ზრუნავს. მის საქართველო 2012 ამჯერად მაღაზია პარიზს ეწვია, სადაც თამთა სპეციალური საჩუქარი გაუკეთეს. როგორც ცნობილია, ბრენდული საღამოს გაბის შერჩევაში მის იუნივერსისათვის 20 წლის მოდელს სწორედ პარიზი დაეხმარება. მის იუნივერსის საერთაშორისო ასპარეზზე გასვლის შანსები. თამთა მის ჯორჯიას ტიტული სწორედ მაშინ დაიმსახურა, როდესაც უკვე გამოცდილი მოდელი ეთქმოდა. მის ანგარიშზე ელიტ მოდელ ლუქზე პირველი ადგილი და ევროპულ თუ აზიურ ქვეყნებში მუშაობა იყო. თუმცა მის საქართველოს თავისი პლუსები აქვს. გარდა იმისა, რომ მოდელი პრესტიჟული მისის ტიტულს იღებს, საჩუქართა სიაში ისეთი სასურველი მანქანაც შედის, როგორიც Toyota RAV4-ია. 19 დეკემბრამდე კი ჯერ კიდევ დიდი დროა. თამთა სწორედ ის მის საქართველოა, რომელზეც ყველაზე დიდი იმედები მყარდება. საერთაშორისო დონეზე მისი წარმატება კი არა მხოლოდ შედანიას პირადი მიღწევა, არამედ მთელი საქართველოსათვის სიამაყის საფუძველი იქნება. მის საქართველოსთან ვრცელი ინტერვიუს ხილვა კი ჩვენს ეთერში უკვე ორ შაბათს, 20 საათსა და 30 წუთზე შეგეძლებათ. გადაცემაში ცნობილები ლიზასთან ერთად.